ლიშოთა ხუხილავა. ნახოთ, საინტერესო იქნება თუ რომელი გუნდი აიღებს ინიციატივას. არ არის მარტივი პირველ შეხვედრაში პროგნოზების გაკეთება და ამასობაში მოახერხა გოლის გატანა ლაშა სიგუნავამ ბომბარდირთა დავაში მეორე ადგილზე მყოფმა მოთამაშემ და მე-16 გოლი გაიტანა მიმდინარე სეზონში და ორ ბურთამდე შეამცირა გიორგი ჩიმაკაძესთან გატანილი გოლების სხვაობა. ასე რომ პირველი გოლი გავიდა დღევანდელ შეხვედრაში საკმაოდ მახვილი კუთხიდან საჯარიმოს გარედან ლაშას. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩემთვის პირადად, რომ შეხვედრა უდაოდ უნდა გამოვიდეს უხკოლიანი. ჩემი აზრით შეხვედრამ უნდა გაამართლოს. დარტყმა და ბწყინვალე გოლი გადის ამ ეპიზოდში. გიორგი ხაბალაევი ახერხებს საკუთარი გუნდის ორი ბურთის სხვაობით დაწინაურებას. 0-2 კესე უკვე ორბურთიანი უპირატესობით გავიდა წინ. შესანიშნავი გოლი, რომელიც გაიტანა გიორგი ხაბალაევმა და ნახავთ ჩვენ ამ ეპიზოდს განმეორებით. ძალიან მშვიდი იყო თამაში და საბოლოოდ აი ამ კუთხურს მოჰყვა გოლი ჭანუყვაძის გადაცემის შემდეგ. გიორგი ხაბალაევი ხდება მეორე გატანილი გოლის ავტორი დღევანდელ შეხვედრაში. 0-2. ახლა უკვე ნიუ ვიჟენ ჯორჯიასი გაცილებით უფრო დიდი მონდომებით წავა შეტევაში და ეს ამ შეტევასაც ეთყობა ჭუმბურიძე. ხაბალაევი ახლა უკვე დაცვაში თამაშობს. ძალიან კარგი ზღუდა სივრცე და დასარტყმელი სივრცე და ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. აქ კი გოლის გატანას ახერხებენ კესეუს მოთამაშეები რიგით მესამე გოლის გატანას და ანგარიში ხდება 0-3. გიორგი ხაბალაევი კვლავ გატანილი გოლის ავტორი, რომელიც არის კიდეც თქვენს ეკრანებზე და ეპიზოდი განმეორებით ძალიან სოლიდური ხდება უკვე კესეუს უპირატესობა. კიდევ ერთხელ ჭანუყვაძის გადაცემა და ხაბალაევის გოლი. 0-3 და ნიუ ვიჟენ ჯორჯიანსი სრული სვლით, რა თქმა უნდა, შეტევაში ეცდება ახლა გადასვლას. კიდევ ერთხელ განმეორებით ჯვარაშვილი. არტყმა და ბწყინვალე გოლი 1-3. ორ ბურთამდე შეამცირა ნიუ ვიჟენ ჯორჯიანს მანგარიშის სხვაობა. ვახტანგ ჯვარაშვილი გატანილი გოლის ავტორი. ნახავთ ამ ეპიზოდს განმეორებით საჯარიმოს გარედან ძლიერი ზუსტი დარტყმით. ჯვარაშვილი ამცირებს ანგარიშის სხვაობას. ძალიან მნიშვნელოვანი გოლი გააქვს ჯვარაშვილს თავისი გუნდისთვის. 4 გოლი უკვე ვიხილეთ. შეხვედრა ნელ-ნელა. 9 წუთი აქვს იმისთვის, რომ ორბურთიანი სხვაობა აღმოფხვრაზე. სწორედ 9 წუთი, ოდნავ მეტი აშორებს კესეუს გამარჯვებამდე და შესანიშნავი გოლი, რომელიც გააქვს გაბრიჩიძეს ანგარიშის სხვაობა მინიმუმამდეა შემცირებული. ნიკოლოზ გაბრიჩიძე გატანილი გოლის ავტორი. უაღრესად მნიშვნელოვან დროს შეხვედრისა შეძლეს უიჟე ჯორჯიას მოთამაშეებმა გოლის გატანა. ძალიან მახვილი კუთხიდან ძლიერი დარტყმა და 2-3 მინიმალური უპირატესობა, რა თქმა უნდა, ძალიან სახიფათო. გაბრიჩიძე, ჯვარაშვილი გაბრიჩიძე. ძალიან კარგი გადაცემა, დარტყმა კუთხური. დარტყმა და 3-3. ათანაბრებს აქ ვახტანგ ჯვარაშვილი ანგარიშს 3-3. და დარჩენილია 3 წუთი ნახევარი შეხვედრის დასრულებამდე. კიდევ ერთხელ განმეორებით თოლორდავას გადაცემა და საჯარიმოს გარედან უძლიერესი დარტყმა და ჯვარაშვილმა და წარმატებები უსურვოთ შემდგომ შეხვედრებს.